რას გეტყოდა? ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვები. უშენოდ არ არის კარგად და უშენოდ საერთოდ არ არის ბედნიერად. კარგად ყოფნა კიდე ცოტა ნათქვამია, იმიტომ რომ უშენოდ აზრი ეკარგება ყველაფერს. შენ ხარ მისთვის ის ერთადერთი ადამიანი, ვის გამოც მართლა გონია, რომ ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს არის ის გრძნობა, რასაც გრძნობს, რომელიც მას ჭირდება, ძალიან ჭირდება, ყველაზე მეტად შენთან განიცადა ეს რაღაცნაირი ემოცია, სიღრმე, უშენობაც გამოცადა, ანუ ეს ისეთი ადამიანია, შესაძლოა გამოცდილებაც კი ქონდეს, მაგრამ შენ რაღაცა განსაკუთრებული ხარ, ამიტომ რაღაცა შენს განსაკუთრებულობაზე, აღტაცებაზე და თან უშენობაზეც ამბობს ეს ადამიანი, რომ ძვირფასი ხარ, კარგი ხარ და ნუ ისეთი კლასიკური არკანებია, ეხლა ყველასთან არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ოჯახიც კი შექმნას შენთან, უნდა ნუ ამას ფიქრობს, ანუ განიხილები, ესე ვთქვათ, თან ათიანთან. კლასიკურად არ მიყვარს მსჯელობა რა რასთან არის, იმიტომ რომ მაინც ცოტა ფანტაზიის უნარიც უნდა გვქონდეს, რომ ყველაფერი დავაკავშიროთ ზუსტად, მაგრამ კლასიკურადაც რომ მივუდგეთ, გეტყოდა რომ გამოყვები ცოლად?